ობს ადგილზე და ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში დავით ქაშიაშვილს ვრთავდა თუ რა არის შენთვის ამ დროისთვის ცნობილი. თავად გივით არ გამაძემ ჩვენთან სატელეფონო საუბარში განაცხადა რომ გამვლელები დაშავდნენ და როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა? ჯანმრთელობის მდგომარეობა დიანა ამ დროისთვის რომდენად ჩვენთვის ცნობილია მეტნაკლებად მძიმე არის დაშავებულების ჩვენი ინფორმაციით 3 ადამიანი დაშავდა. უშუალოდ შემთხვევის ადგილის დათვალიერებისას აუცილებლად გაუჩნდება ყველა ადამიანს იმისი შაბეჭდილება, რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი შეიძლება იყოს დაშავებული, რადგან უშუალოდ ამ ადგილას, რომელსაც ახლა ჩემი ოპერატორი თქვენ პირდაპირ ეთერში გიჩვენებთ, დაახლოებით 15-მდე ავტომობილია დაზიანებული, დამცხრეულია მათი საქარემინები, ასევე დაზიანებული არის მიმდებარე ტერიტორიაზე ზურა მანაგაძეს თხოვ გიჩვენოთ სუპერმარკეტის მიმდებარე ტერიტორიაზე შუშები და უშუალოდ ის მანქანა, რომ სადაც პირველად მოხდა აფეთქება, საკმაოდ ძლიერად არის დაზიანებული. შემთხვევის ადგილზე საკმაოდ ბევრი სამართალდამცველი მუშაობს. თითქმის სრულად არის თითქმის სრულად არის ყვითელი ლენტი შეღობილი ტერიტორია. რამდენიმე წუთია რაც ადგილზე მოვიდა თავად გივით არგამაძე, რომლის ავტომობილი წააფეთქეს. უკაცრავად ბატონო, გივით პირდაპირ ეთერში ხართ თუ შეიძლება? როგორც რა მოხდა, სად იმყოფებოდით თქვენ და ზოგადად მომიყევით მომხდარით? ესე იგი, ნუ როგორც ყოველთვის ხდება, ისე ჩვეულებრივად ჩამოვედით ოფისიდან, ჩავჯექით მანქანაში, ჩემი მძღოლი მართავს საჭეს, წამოვედით ჩვეული მარშრუტით, როგორც ბრუნდებით სახლში, უნდა აგვეხვია რუსთავზე, ამოუხვიეთ კოლმეურნეობის მოედანზე და ამ დროს მოხდა ეს ამბავი. მართლა რომ გითხრათ, თავიდან ვერ მივხვდი რა იყო, უფრო მქონდა შეგრძნება რომ წინიდან გვესროლეს რაღაც. ამ როდესაც გადმოვედით და უკვე ასე ვთქვათ ცოტა გონს მოვედით, მე ნუ თქვენს ხედავთ მანქანას მთელი უკან მხარე მოგლეჯილი აქვს პრაქტიკულად, ამიტომ ვარ დარწმუნებული რომ უკან იყო აკრული ან უკანაწილში დისტანციურად მართავდნენ, როგორ ფიქრობთ? ეს იყო არსაფეთქებელი ნივთიერება, რა უკან მოყვებოდა როგორც ჩანს მანქანა, რომელმაც გადაწყვიტა რომ აი ამ ადგილას უნდა დამის განხორციელება ძალიან დაძირულად, იმიტომ რომ ყველაზე უფრო რაზეც წუხვა რომ სხვა ადამიანები ჩვეულებრივი მოქალაქეები არიან, დაზარალებულები და როგორც ჩანს არც თუ ისე მსუბუქად, დიდი იმედი მაქვს რომ მათ სიცოცხლეს საფრთხე არ დაემუქრება. სხვა მხრივ ხა არ ვიცი მე. ბატონო, კი რო დავაზუსტოთ მაყურებელს რომ უთხრათ, ჩაჯექით მანქანაში და ამ დროს აფეთქდა თქვენი ავტომობილი. არა, ჩვენ ჩაჯექით მანქანაში, გამოვიარეთ ჩვენი ოფისი მოგეხსენებათ სადაც არის, გამოვიარეთ ეს ნუ დაახლოებით ალბათ კილომეტრამდეა, ხო? ამოუხვიეთ ამ ადგილზე და აქ მოხდა უკვე აფეთქება. ოძრაობდა მანქანა, ამიტომ ამბობ დარწმუნებულია რომ დისტანციური მართვის პულტით განხორციელდა აფეთქება. დიახ, აი არც ვიცი ზუსტად. არა, აქ მე არა მაქვს ისეთი დაზიანება, მე არ ჩემძღოს უბრალოდ აი კანტუზიას ავეთ ყურებში. ცოტა ცუდად გვესმის რაღაც ნუ ნაწილობრივი დაზიანებები აქვს, მაგრამ კიდე ერთხელ მწუხარ რომ ჩვეულებრივ გამონელებს. წინაპირობა თუ იყო რაიმე, აი მაგალითად მუქარა, მსგავსი შინაარსის რაიმე. ისეთ ეხა არ მინდა ბოლომდე თქმა, ეს არ იყო მუქარა, უფრო კიდე ბინძური რაღაცები იყო, ამას შემდგომში მოგახსენებთ უფრო დავაგებულად. რა თქმა უნდა, იყო ეხა ეს გძელდება უკვე ძალიან დიდი ხანია მთელი ამ ბრძოლის მანძილზე. მე მინდა მივმართო პოლიციელებს და მინდა ვთხოვო, ჩვენ ვართ მათი ყველაზე დიდი გულშემატკივრები. მათ ნორმალური მუშაობის გაგრძელებამდე დარჩა ძალიან ცოტა ხანი. 8-ში ჩვენ დავამთავრებთ ამ ხელისუფლებას და ისინი დაუბრუნდებიან თავიანთ ნორმალურ მუშაობის რიცხვს. ამიტომ ვთხოვ მათ, რომ ეხა გამოიჩინონ კეთილსინდისიერება კრიმინალურ პოლიციას განსაკუთრებით და ნუ ასე ვთქვათ, გაავრცელებენ ხელისუფლების რაიმე ვერსიებს, დაჟინებით მეკითხებოდნენ, აი ხო გაზზე არის თქვენი მანქანა. ჩემი მანქანა გაზზე არ არის და არც ყოფილა, შეიძლება შეეშალა და კონდათ იმედი, რომ ამით მოახდენდნენ რაიმე იმიტაციას, როგორც ჩანს ისიც არიწოდნენ, რომ მე წიმჯდები ყოველთვის მანქანაში, უკან მჯდარიყავი, ნამდვილად ეხა აღარ ვეკნებოდი ცოცხალი. ამიტომ პოლიციელებს მართლა გულითხო, რომ ეს ამბავი მნიშვნელოვანი ამის გამოძიება იმის რომ შემდგომში აღარ მოხდეს კიდევ რაიმე მსგავსი. სხვა მხრივ მინდა ჩვენს ხალხს, საზოგადოებას მივცე პირობა რომ ზუსტად იგივე შემართებით როგორც მე ვიბრძოდი აქამდე, ვიბრძოლებ ჩემ თანამებრძოლებთან ერთად ჩვენ რვაში ამ ხელისუფლებას აუცილებლად დავამთავრებთ. სულ რომ ლიკვიდაციაც მომხდარიყო, იმდენი არის ჩემი თანამებრძოლები, ეს საქმე ბოლომდე მივა აუცილებლად.
ივანიშვილი წავა სახში და ეს ქვეყანა დაუბრუნდება ცხოვრების ნორმალურ რიტმს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა მე კურიერის მაყურებელს. მინდა შევთავაზო ნაციონალური მოძრაობის სხვა ლიდერების შეფასებებით. ბატონი გოკა გაბაშვილი არის ამ დროისთვის ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ბატონი გოკა, აუცილებლად მინდა კითხოთ არჩევნებამდე, დარჩენილია სამი დღე და როგორც თქვენი თანაგუნდელი